სწორედ ერთი თვის ადრე მოვიდნენ დაინტერესდნენ რომ ხმე ბიზგულისთვის რომ აი გზა უნდა გაიკეთოთ გზა და აი გაზის ტრუბებია გაყვანილი 90% სოფელს გაზი არ აქვს იმიტომ ისეთი ფასები აქვს რომ მეტი რო არ შეიძლება სოფელს ძალიან უმუშევრობა ძალიან მდგომარეობაა მე მინდა ერთი რაღაცა უნდა გითხრა ამ სოფელში ცხოვრობს ესე იგი ყველაზე დიდი პრესტიჟული პარლამენტარები აი დღეს რო ძალიან პარლამენტში სამართლიანობაზე რო ლაპარაკობ, აი ეს პარლამენტარები ცხოვრობენ. აქ ამ სოფელში ბინები აქვს, ნაყიდი, ის ბინები აქვს, ნაყიდი, რომლებიც ზუსტად ამ სოფლის მკვიდრებს ბანკში ჰქონდა ჩადებული, ის ბანკმა წაართვა და იმათმა შეისყიდეს ეს ბინები. გზა ჰა ასეთია, ძვალი არ აქვს. მეტი რა გიქრა? დარბაზი არ აქვს, სკოლა არ არის. ვაგონია, ვაგონზე სწავლობს ბავშვი ვირგინაში. ესენი ეს ვარზა სახელებს არჩევოთ ვიზიას ფეხზე დგანან თქვენს ხარჯზე ჩემს ხარჯზე და ჩვენ ნორმალური ადამიანების ხარჯზე და შრომელი ხალხის ხარჯზე ისინი ფეხზე დგანან მაგრამ მათი ფეხზე დგომა არ ეშავს ქვეყნის ფეხზე დგომას იმიტომ ახლა რომ მათ ეშინიათ არ დაკარგონ ეს ფულები არ დაკარგონ ის რაც მოიხვეჭეს მათ და ეს არ არის მათი შრომით მოპოვებული ჩვენ ვიყოფებით სოფელ ზონორეთში აქ არის კატასტროფული მდგომარეობა არ არის გზა პრაქტიკულად არ არის, ნუ ამას გზა არ ქვია. არ არის კანალიზაცია, აქვს წყლის პრობლემა, ესაც რამოდენიმე ოჯახს თუ აქვს წყალი. შუქიც, რა თქმა უნდა, აქვს ოჯახებში, მაგრამ ეს გზები, რომელსაც ეს პირობითად ქვია, გზა ჩამლელებულია. არა აქვს სკოლა. თქვენ ნახავთ, ეს არის სატრიალ რომანიკოს არის სასაცილო სკოლა. არა აქვს ამბულატორია, მსგავსი არც ქონიათ არასოდეს. ეს პრობლემებიც აქვს, იმიტომ რომ ოჯახი არ არსებობს, რომ ჯანთების პრობლემა როდისმე მაინც არ ქონდეთ და მათთვის ეს არის აბსოლუტურად ხელმიუწვდომელი ექიმი, ექთანი მსგავსი რამ სოფელში არ არსებობს. არის უკიდურესად გაჭირებული მოსახლეობა, არ აქვს ელემენტარული პირობები. ჩვენ მათ მივეცეთ პირობა, რომ მინიმალურს გზა, შუქი, წყალი, გაზი აუცილებლად ექნებათ მათ, აუცილებლად კომფორტულ სკოლას აუშენებთ, გასაშენებელია, ამიტომ კიდევ თქვენ რომ ეს არის სკოლის გარდა ყველაფერია. აუშენებთ ამბულატორიას, ბაგა-ბაღის, საერთოდ არც გაუგიათ და არც უნახიათ. ეს აუცილებლად მათ ექნებათ და ყველანაირ პირობას შეუფრით ამ ხალხს, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, თუკი სახელმწიფოს აქვს პრეტენზია იმაზე, რომ მას ერქვას სახელმწიფო საერთოდ და მაღალ რეიტინგებზე ლაპარაკობდეს.